გამარჯობათ. მოგახსენებთ, რომ მე ვარ 1999 წლის 9 აპრილს მოწამლული, დაზარალებული მშვიდობიანი აქციის მონაწილე მანანა გაფრინდაშვილი. მე იმ დროს მუშაობდი ფინანსთა სამინისტროს საბიუჯეტო სამართველოში უფროსი ეკონომისტის თანამდებობაზე. მიუხედავად იმისა, რომ იყო უდიდესი ზეწოლა, როგორც საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობიდან, ასევე საქართველოს ხელისუფლებიდან, ასევე ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელობიდან, მაგრამ მაინც იყო ხალხი, ვინც ჩუმად მხარს უჭერდა მშვიდობიანი აქციის მონაწილეებს. მათ შორის ჩვენ რამდენიმე თანამშრომელი ყოველთვის დავდიოდით იქ და მოშიმშილეებისთვის ჩაქონდა ცხელი წყალი და ლიმონი, რათა ენერგია ქონოდათ. ეხლა, როდესაც 9 მაისს ჩვენ მოვისმინეთ, რომ როგორი პატივისცა ხელისუფლება მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს და ჩვენც უერთდებით, რა თქმა უნდა, ამ პატივისცემას მათ მიმართ, მაგრამ ჩვენ გაგვიჩნდა ძალიან დიდი პროტესტის გრძნობა 9 აპრილის უჩინო გმირებისადმი და აბუჩადაგდების გამო ხელისუფლებისადმი, გადავწყვიტეთ 9 აპრილელებმა გაუგზავნოთ წერილი ბატონ პრემიერ-მინისტრს, ასევე პრეზიდენტს, რომ და წაგიკითხავთ ახლა ამ ტექსტის შინას. ბატონ პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარიას. მოგახსენებთ 1999 წლის 9 აპრილს მშვიდობიანი აქციის მონაწილეთა სახელით. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა გამოცხადდა 1991 წლის 9 აპრილს, რომელსაც სათავე დაუდო 1999 წლის 9 აპრილს გამართულმა მშვიდობიანმა ბრძოლამ საბჭოთა ტოტალიტარული იმპერიის წინააღმდეგ და რომელიც დაამთავრდა ქართველი ერის გამარჯვებით. 9 აპრილის გმირებმა თავიანთი თავგანწირული ბრძოლით საფუძველი ჩაუყარეს ქვეყნის თავისუფლებას და დამოუკიდებლობას, ხოლო 9 აპრილის იგნორირება სხვა არაფერია თუ არა სახელმწიფო დანაშაული. 2020 წლის 9 აპრილს მემორიალთან დღევანდელი ხელისუფლების მხოლოდ ერთმა წარმომადგენელმა, თქვენ ბატონო გიორგი, პატივი მიაგეთ მათ ხსოვნას, თუმცა 9 აპრილის ჯერ კიდევ ცოცხალი გმირები არავის არ გახსენებიათ. პრეზიდენტით დაწყებული ხელისუფლების ნებისმიერი შტოთი დამთავრებული. დღემდე ვერ მივაღწიეთ 1999 წელს მინიჭებული სტატუსის აღდგენას, რომელიც უკანონოდ შეაჩერა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ივანე მერაბიშვილმა. ბატონო გიორგი, 2020 წლის 9 მაისს ტელევიზიით გახდა ცნობილი, რომ მეორე მსოფლიო ომის ცოცხლად დარჩენი ლომის ვეტერანებს, ასევე გარდაცვლილთა ოჯახებს სახელმწიფო დაეხმარა, ხოლო პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა გამოუყო ვაუჩერი, რაც ჩვენი მხრიდან მისასალმებელი ფაქტია, თუნდაც ამ ცირეთ დახმარებით ფაშიზმის წინააღმდეგ მებრძოლი საქართველოს მოქალაქეებისადმი, რომელმაც გადამწყვეტი როლი იქონია მეორე მსოფლიო ომის გამარჯვებით დაგვირგვინებაში. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, რომ მსოფლიო პატივს მიაგებს თავისი ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის მებრძოლ ცოცხალ ადამიანებს, ვინაიდან საქართველოში 99 წლის 9 აპრილმა სათავე დაუდო არამარტო საქართველოს დამოუკიდებლობას, არამედ საბჭოთა კომუნისტურ ტოტალიტარულ იმპერიაში ძალით შეთრეული რესპუბლიკების დამოუკიდებლობას და აღმოსავლეთ ევროპის განთავისუფლებას. აქედან გამომდინარე 1999 წლის 9 აპრილის გმირები არიან არამარტო საქართველოს გმირები, არამედ მსოფლიოში თავისუფლებისათვის მშვიდობიანად მებრძოლი ხალხის მედროშეები. ბატონო გიორგი, ყველა ხელისუფლებისათვის პატივი უნდა იყოს 1999 წლის 9 აპრილის გმირებისადმი დახმარების გაწევა. იმედი გვაქვს თქვენი შესაბამისი რეაგირების. ასევე იმედი გვაქვს, რომ გამონახავთ დროს და ჩვენ მზად ვართ თქვენთან შეხვედრისათვის, რათა საბოლოოდ გადაწყდეს 9 აპრილელთა საკითხი. საქველმოქმედო ფონდი 1999 წლის 9 აპრილის სახელით ბესიკ მიქავა, ჯემალი ჯიქია, მანანა გაფრინდაშვილი. 2020 წელი 13 მაისი. ახლა მცირედი
განმარტება, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი საქართველო დღევანდელი ქვეყანა დგას, იურიდიულად დგას 9 აპრილის გმირების მონაპოვარზე. მაგრამ ამჟამად ჩვენი ქვეყანა აღარ ზრდის ახალგაზრდებს პატრიოტიზმის გრძნობით, განსხვავებით ამერიკის შეერთებული შტატების ახალგაზრდებისაგან. ჩემი შვილიშვილი, რომელიც ამჟამად არის 16 წლის, იზრდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, არის ამერიკის მოქალაქე, არის ამერიკის ძალიან დიდი პატრიოტი, მაგრამ რა თქმა უნდა იმას უყვარს თავისი საქართველო, თავისი სამშობლო, არის საქართველოს პატრიოტიც. ამერიკის სახელმწიფო დგას ამერიკის მოსახლეობის პატრიოტიზმზე, ხოლო დღევანდელი საქართველოს მოსახლეობა არიზდება პატრიოტიზმის გრძნობით. იმედი გვაქვს ქართული სახელმწიფო გაზრდის მომავალ თაობებს, საქართველოს მოქალაქეების პატრიოტიზმის გრძნობით და ჩვენი მომავალი თაობა იქნება საქართველოსადმი სიყვარულისა და პატრიოტიზმის გრძნობით გამსჯვარული. მადლობთ ყურადღებისთვის.